ყველა ზმაგარი ემოცია როი ტყვიან ახალგაზრდულ ნაკრებში ვითამაშებოდით რუსეთის ნაკრებს და ერთ-ერთი გადამწყვეტი თამაში იყო და უელსის ნაკრებთან 93 წუთზე გავიტანე თავი და 2-1 მოვიგეთ და ყველას ბედნიერი ვიყავ მაშინა. თამაშს მე გახარებული იყო თან ომის პერიოდი იყო მაშინ და რავი სრულიად საქართველოს როი ტყვიან გავახარეთ რა. Ნორდ დინამოში მე თავიდან ბავშვობაში გია ჯანგოვაძესთან დავდიოდი, მაგრამ მე თამაშ კოსტავა გეჩადინება, დიდი ფეხბურთელი იყო და თამაშ კოსტავასთან დავდიოდი. მე რეზო ბარაბაძე რატი წინამძღვრიშვილი რავი გეცოდინება და კაი თავობა ვიყავით რა როი ტყვიან რა და სამგაზდები. აუეში წასვლაზე ტოპ მეულერ დაგვეხმარა მე და გრიგალა წავედით რა და ახალგაზრდა ვიყავი მას ჩვენ ეცლეს ვიყავი დაახლოებით რო ჩავედით რო იტყვეს სინჯებზე წავედით რა ორივე და კარგად ყველაფერი მე ვითამაშეთ და რა მე ტრავმა მივიღე რა კოჭი დავიზიანე და მე ეგ ტრანსფერი რო იტყვენ არ გამოგვივი არ გამოვიდა რა არ დაგვიტოვეს რა ვიზე ტოპი არა ისეთი ისტორია არა მაგრამ კუპერზე კაი მწვნელი იყო რა ეხა ორჯერ ვალენსია ფინალში ყავდა გაყონილი ყველაფერს თავი რო დავანებოთ მაგრამ რასაც ქვია ისეთი შედეგი აი ვერა რა ვერ დავდეთ რავი თორე როგორც ცოდი მწვნელები ეხა დიდი მწვნელები იყვნენ ტოპ მეულერიც ეხა დიდი მწვნელი იყო მაგრამ ვერ გავიგე? კალაძესთვის არა, არ გამიკეთებია. კიდევ პირველი დღე მახსოვს ნაკრებში გეტყვით. ბულგარეთის ნაკრებთან მქონდა აქ თამაში საქართველოში იყო თამაში. როგორ მახსოვს ლევან ყენია, რავი გემახსოვრებად ტრავმა მეიღო ლევანიმ და რო იტყვიან ლევანის შემსრულებლად მოვიაზრებოდი მე და პირველი თამაში იყო ეგ ნაკრებში რომ დამაყენეს სასტავში და რავი უბედნიერესი დღე იყო რო იტყვია, მაგრამ ვერ მოვიგეთ 0-0 მორჩა ეგ თამაში, მაგრამ კაი თამაში იყო რა. ესე ჯანხარი გუნდი გადაიქცა? არა, არა, იყოს ეს. ყველაზე ბინძური მწვნელი ვისთანაც მისამაშია იყო პეპე. პორტუგალიის ნაკრებში თამაში, თამხანაგური თამაში პორტუგალიაში და ის თამაში მე როგორც მახსოვს 0-1-0 წავაგეთ. თუ 2-0 თუ არ მახსოვს. პეპე, პეპე, ძალიან ბინძური. აუ, ხისტი მწველი არის, ხა ისედაც ხა პეპე ცოტა ისეთი ხისტი ფეხბურთელი არის, მაგრამ თვითონ ბინძური მოთამაშე იყო რა, აი როგორ აქვს ნაი ეს აი უბურთოდ გირტყავდა რა, რო იტყვია რა თამაშის დროს რა. დისციპლინასთან დაკავშირებით ქონდა კი, როგორ არ მქონდა რა. ბიჭო, ახალგაზრდა ვიყავი, 20 წლის ვიყავი, რომ გავიყიდე უკრაინაში წავედი და დისციპლინა არა, ვარჯიშიც მიყვარდა და დისციპლინებულიც ვიყავი, მაგრამ არის რა ის რაღაც პერიოდი, რომელიც უნდა გადალახო რა ალბათ და იყო კი ეგ პერიოდიც, რომ დისციპლინასთან ცოტა მოვიკოჭლებდი რაღაც რაღაცებში და ნანოფ ხა და ყველა ახალგაზრდა ფეხბურთელს მინდა უთხრა, რომ იშრომონ და დისციპლინებულები იყვნენ რა, იმიტომ რომ რთულია. ხო, უკრაინაში სტუნებაც ბევრი იყო. მე ჯაბა, უჩალოვჟანიძე და სანდრო კობახიძე ვიყავით რა და მაგრამ ჯაბა არის მაგარი პროფესიონალი, მინდა ვთქვა რომ საქართველოს ნაკრებს ხავს ძალიან მაგარი კაპიტანი რა, იმიტომ ჩემი გუნდელი იყო და ჩემი მეგობარია ჯაბა რა და აუ ისეთი პროფესიონალი არის, აი მაგის გამო აიღოს ახალგაზრდა მაგალითი ესე ვიტყოდი რა. ჯაბასთან დაკავშირებით რამე ისტორია? როგორ აუ ისტორია ეხა ეხა ისე არ მახსენდება იმდენი ხანი გავიდა. აუ ისეთი ისტორია ჯაბასთან ერთად რა. აუ ჯაბა არის ძალიან პროფესიონალი რო იტყვიან რა. პროფესიონალი და ისეთი ჟილკი ადამიანი არის რო იტყვიან რა.
ძალიან დადებითი ადამიანი არის და ძალიან მაგარი კაპიტალი იყო საქართველოს ნაკრებში რა მინდა თქვა რა. ბიჭო, ფილმში როგორ მოხდა მე და ირაკლი კლიმიაშვილი თუ იცით? რაღაც რაც ყველაზე ძალიან გიყვარს, მგონი ეგრე ერთმა იმ ფილმს და დაგვირეკეზე რაღაც პატარა როლი იყო რა, ფთხოვეს და მადიდან მოხვდით იმ კინოში რა. ბიჭო, მაგდას მე და კლიმო რაღაცა ორი ქერათმიანი რაღაც ერთნაირი ტიპაჟები ვიყავი და რაღაც ამოგვარჩიეს ჩვენ ორი და არა არა მათე ღუნიაძესთან აღარა მაქვს კონტაქტი, ძალიან დიდი ხანია არ მინახია რა. არც ვიცი რა შვება მათე როგორ. არა, არანაირი კონტაქტი არ აქვს. არა, არა მაქვს. ყველაზე მაგრად ალბათ ბულგარეთთან სახში რო ვითამაშეთ, საუკეთესო ფეხბურთელად დამასახელეს მატჩის რა, გამორჩეული ფეხბურთელად დავია რო იტყვიან და ძალიან სასიხარულე იყო ჩემთვის, ახლა რა ახალგაზრდა ბიჭი ვიყავი და ეს სტადიონზე გამოაცხადეს საუკეთესო ფეხბურთელი ბეკა გოცირიძე და რაღაც ისეთი გახარებული ვიყავი, ენით აუღწერელი არის რა, იმ ხელა სიხარული არის რა, ანა რომ ახსენდება ხერდოვიგე. რა თქმა უნდა, დიდი მაგ და ძალიან ბევრ რამეს ნანობ რა, ნანობ კაი გაგებით, იმიტომ რომ უფრო დიდი ფეხურით თამაშია, მე უბრალოდ ცუდი რაღაც შემეხვა, ავარია მომევიდა და სამწუხაროდ ბედი იყო რა, რომ იტყვიან რა 23 წლამდე მოვასწარი ყველაფერი და ხა რა, ჩემ თავზე არ მინდა ისე ვილაპარაკოთ თქოს რაღაც, მაგრამ რაღაცა ვითამაშე ხა ეროვნულ ნაკრებში 23 წლამდე ეროვნულ ნაკრებში ბევრი თამაში ვითამაშე და უკრაინაში ვიყავ, უბრალოდ საბედის წერო ავარია მომევიდა და იმ ავარიის მე ხერხემალი დავიზიანე და ელენთა ამომა, ელენთა არ მაქვს რა და ოპერაცია გამიკეთეს და იმის მე რავი ჩემი კარიერა ძალიან ცუდა წავიდა და ნანო ფრა მაქვს ყველაფერს, მაგრამ ეხლა ნენელა რო ვიხსენებ, შემთხვევა მომივიდა რა, ეხლა არ ფხიზელი ვიყავი ჩეულებრივად, მოვდიოდი მომისრიალდა მანქანა ავარიაში, მოუყევი და ყველა შეიძლება მოუვიდეს ეგეთი რაღაც, მაგრამ მაინც სიფრთხილე, სიფრთხილე ახალგაზრდა ვიყავი და მაგიტო მაინც ცოტა ნაცუმარე იყო, კი, ნაცუმარე იყო და მომისრიალდა მანქანა. მე კომაში იყავი თუ? არა, კომაში არ ვიყავი, უბრალოდ ხიდიდან გადავარდი და დინარეში ვიყავი ჩავარდმული და იქიდან ჯერ როგორ ამომიყვანეს წვალებით და მე ელენთა რომ ქონდა გამსკვდარი სისხლი იყო რომ იტყვიან ხო იცი ელენთა როს კდება თუ ერთ საათში ოპერაცია გაიკეთე შეიძლება ადამიანი დაიღუპოს და რავი ექიმების წყალობით და ღვთის წყალობით ყველაფერი მალე მოხდა და გადავრჩი რომ იტყვიან რა. დინარეში კი ერთი 10 წუთი. აუ მაგის გახსენება არ მინდა უბრალოდ, რავი, ყველაზე საშინელი ძორებზე ხა რაღაც ბევრი ისეთებია. კურიოზები. აუ ესეთი ხა კურიოზი ნაკრებში თუ გუნდში? აუ ესეთი კურიოზი, რავი ბიჭო, არა. ანუ გადავაგე ხო რავი, სულ იყო კურიოზები და სულ გადავოდით უბრალოდ, ეხა ესე ესე არ მახსოვს ეხა რა გამორჩეულად. მიზეზები რა იყო, რატო ვერ დაგვიდგენ? მიზეზი ის იყო, რომ ბიჭო დიდი ფული იყო ჩემში გადახდილი, ავარიის მერე წავედი, მე დუბლებში გამიშვეს რომ იტყვიან რა, იმიტომ რომ ეხა ერთი წელი უარჩებელი ჩავედი ის უკრაინაში, ნეპრი დიდი გუნდი იყო. მე მიზეზი ის იყო, რომ ტრავმის მერე კონტრაქტი მქონდა და სხვა გუნდშიც ვერ წავედი, ანუ იმიტომ რომ მილიონი იყო ჩემში გადახდილი და ეს ფული ხო გადასახდელი იყო და თან ამას ხერხემალი მქონდა დაზიანებული, რაც ყველაზე ცუდი არის. მეოთხე მალა მაქვს მოტეხილი ხერხემლის და ხერხემლიდან მომდიოდა, მე საქართველოს ჩამოსული ვიყავი გორიზდილაში ვიყავი ტორპედოში, მაგრამ ხერხემლიდან მომდიოდა, მე სულ კუნთი მიწყდებოდა ხოლმე ძალიან ხშირად რა და მე დაგიტო დავანებე თავი რა, ფიზიკურად ვეღარ ვერ გავქაჩე რა, რო იცი. ხო, რაც ამ მომენტომებინა ეხა, აუ მე ვინც მიცნობს და ვისაც ახსოვს ჩემი თამაში, მონი ყველა აუ ბძოლ, მე ბძოლი ვიყავი ჟილკიანი რო იტყვიან, მაგრამ ძალსი ვეღარ რა, ტრავმა რო იტყვიან და ავარიის მერე სუხ ტრავმები მაწუხებდა და ვეღარ ავეწყე და მაგიტო დავანებე თავი რა. ბავშვობაში ფეხბურთთან დაკავშირებით ბავშვობაში ყველაზე ისეთი მოგონება
აი ამებში მაგალითად რა პირველი სბორი რო გერმანიაში ქონდა თან ტურნირი იყო სერიოზული ბავშვები ვიყავი და რა თავიდან ეს ახალგაზრდები რო ჩავედით იმ ხელა სიხარული იყო რა არა ამებში არა დუბლებში არ ყოფილა დიდ გუნდში რა ვაკო კი ჩემი მეგობარი ეხა ფედერაციაში მუშაობს უეფაში არის მე როგორც ძალიან მაგარი ბიჭი არის და მინდა რომ წარმატებები უსურო არა იყო ეგ ყველაფერი კი და აუ ეხა მე პირადად ეხა გულს ყველას ვიძახი რომ არ მითამაში ეგე თამაშია ჩაწყობილი თამაში იყო რაღაცეები ჩვენ ერთხელ მახსოვს ზესტაფონი დინამოზე იყო ეგ ლაპარაკი მაგრამ ერთ-ერთი რომ მორჩა ხო და ალალად ვიძახი არაფერი ჩაწყობილი არ ყოფილა ეგ თამაში რა ჩემი კარიერის სამი საუკეთესო გოლი ერთი ავი აღნიშნე ალბათ რუსეთის ნაკრებს რო გაუტანე რავი მართლა ენით აღწერელი არის ესეთ ბედნიერი ვიყავი უელსის ნაკრებში გატანილი გოლი და ზესტაფონი ვეთამაშებოდით ამერს თასის ფინალი რავი თუ გახსოვთ 2-1 მოუგეთ და მეორე გოლი გავიტანე მე და ამ სამ გოლს გამოვყოფთი რა დიორს კი დიორსს გაუტანე აქ ზესტაფონში კი შენ ბევრი რამე გახსოვს. აუ ყენოს რო იტყვიან ძალიან მაგარი იყო. აი ვარჯიშებზე რომ ახსენდება ისეთი ტალანტი იყო და ისეთი ნიჭიერი იყო, უბრალოდ ყენოსაც არ გამომართლა ტრავმები ქონდა ყენოსაც. ყენო ძალიან მაგარი იყო. აი არ გამოვარჩევდი ხა აი ყარაცხელია ჩაკვეტაძე მინდა აღნიშნო აი რო იტყვიან ბრილიანტები არიან საქართველოს ნაკრების ეს ბიჭები, მაგრამ ყენო ძალიან მაგარი იყო რა. ტალანტი იყო, უბრალოდ ტრავმემა რო იტყვიან დატანჯა რა ამ ხო და მე რა გავიგე ეს ყველაფერი მე როგორც ვიცი ხა რეინჯერსი და სელტიკსი უნდოდი მაგრამ ხო აი გარი რომ რაღაც ინფორმაციები არ მომივიდა მე აი 2008-2009 წლებში ზესტაფონში ვიყავი კი და ვაფშე მე მინდოდა ევროპაში წასვლა კონტრაქტი მაკავშირებდა ზესტაფონთან და ზესტაფონს კიდე ამ დნებთან ქონდა რაღაც ბიზნესი და ეს კოკაია და ეს კალამიოსკი ურთიერთობა ქონდა და ვაფშე ვარ მოგეთყო არ მინდოდა უკრაინასაც და ყველას უსულებ რომ უკრაინა აირჩიონ უფრო ევროპა რა ჩემი აზრით ახალგაზრდებს მინდა ეგურჩიო რა ჯავი ვიყავი მე უკრაინაში და ნახე ევროპა რა უფრო სხვა ვარჯიშებია ჩემი აზრით სხვა ზდა არის სხვა ვიტამინებია აი სხვანაირი ატმოსფერო სუპერს იქნება სხვანაირად ყვართ ფეგურთი ჩემი აზრით და ეხა რუსეთი და უკრაინას კი ეხა როგორ უნდა თქვა რომ ცოდი ჩემპიონატი არაა ცოდი ჩემპიონატი მაგრამ მე ევროპას ურჩევ ყოველას რა ახალგაზრდებს რომ იტყვიან კარიერის დასრულების მერე რო იტყვიან ახლა სახში ვზივარ და ვერაფერს არ საქმიანობ და ძალიან მინდა რომ ლიცენზია ავიღო და მსვლელობა დავიწყო იმიტომ რომ ისო ფეხბურთი ბავშვობიდან ფეხბურთზე ფიქრობდი ფეხბურთელი ვიყავი და რავი ჩემი სფერო ალბათ ეგ არის და მინდა რომ ლიცენზია ავიღო და მსვლელობა დავიწყო სამომავლოდ კი რა თქმა უნდა ეზოში ქუჩის ფეხბურთი ვაფშე ქუჩაში დამინახეს ჩემო მეზობელმა წამოყვანა ბავშვობაში ვთამაშობდი და მე მეყვანა დინამოში და ქუჩის ფეხბურთი ძალიან მაგარი არის რა მინდა ქუჩა უფრო სხვანა რაღაც უფრო ბძოლას გასწავლის ყვირილი ბავშვები აიია რა რო იტყვიან ქუჩის ფეხბურთი და ქუჩის ფეხბურთიდან იწყება ყველაფერი რა ხო რა თქმა უნდა იქ უფრო თავისუფლება არის რა თქმა უნდა ბერბატოვი როგორ უნდა აღნიშნო ხო ამ ხელა ფეხბურთელი იყო და ამ ხელა თავდასხმელი იყო და ორი მაგარი მომენტი კი ქონდა ჩვენთან და ვერ გაიტანა რომ იტყვიან გაგვიმართლა და დიდი ფეხბურთელი იყო რონალდოსა მომეწია თამაში პორტუგალიაში პორტუგალიდან ნანი იყო
ძალიან მაგარი ფეხბურთელი იყო, რა ვინა ნანის თამაში მე ძალიან მომწონდა პირადად და ვინ უნდა გამოყო თუ არა კრისტიანო რა, ხა მე დღემდე 21 საუკუნეში იძახიან ორად არის გაყოფილი კრისტიანო და მესი და მე უბრალოდ ჩემას ვიტყვი რომ მე უფრო კრისტიანო მომწონს, იმიტომ რომ უფრო მშრომელია და გუნდისთვის მე მგონია რომ უფრო მისაბაძი ფეხბურთელი არის, ხა რაღაცა ისეც ვიძახი მესი სხვა სამყარო ალბათ, მაგრამ მე პირადად კრისტიანო უფრო მომწონს და მიზიდავს მაგის ფეხბურთი. ეხლა კომპლიმენტი თქო ისეთ, რომელიც არასოდეს არ გაუჩნდა. თამაშის თამაშის მე ეხა უელს რო გაუტანე გოლი, კუპერი იყო მაშინ მსვლელი და მე ცალკე გამიყვანა და მელაპარაკა და ახალგაზრდა ხარო ყველაფერი წინ გაქო და ეგრე გააგზელე რო იტყვიან რა, პირველ ნაბიჯებს ვდგავდი დიდ ფეხბურთში. გორ? რაინაზე გესაუბრებდი? თარჯიმანი მყავდა და ისე ესპანურად ლაპარაკობდა. ეს ფოტო ვიგადაგდა მე და ვის? შედაგერი გასპარი ვიგადაგდა. არ მახსოვს ნამდვილად. ეს ფოტო სპორტსმენთა სინჯებზე ისეთი. სინჯებზე ზესტაფონში რო თამაშობდი, მაშინ მახსოვს ანტალიაში ვიყავი ნალჩიკში. და აი გა მაშინაც მივდიოდი რომ იტყვია და 200000 დოლარს იყიდნენ, ხა მაშინ დიდი ფული იყო და ზესტაფონის პრეზიდენტმა არ გამიშვა, მაგრამ ეხლა ზესტაფონმა მილიონი აიღო ჩემში და აი მინდა აღვნიშნო რომ საქართველოს ჩემპიონატი ჩემს ზესტაფონის გუნდი უნდა იყოს, იმიტომ რომ ძალიან მაგარი გულშემატკივრები ყავს და ზესტაფონში ძალიან მოყვართ ფეხბურთი და მინდა აქედან მივესალმო ყველას გულშემატკივრებს და მინდა რომ უსრო უმაღლეს ლიგაში დაბრუნება ზესტაფონს თუ შესაძლებელი იქნება რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. არ მადლობა თქვენ პირიქით.